Archil Habadis განცხადება საჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეც ეხმაურება. ავთანდილ ბერიძე აცხადებს, რომ ყველა დეპუტატი კანონის ფარგლებში მოქმედებს და მთავრობის თავმჯდომარეს მათზე ცუდი წარმოდგენა აქვს. Საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარემ ჩანიშნული პოლიცსაბჭოს ხდომის შესახებაც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მას და მის თანამოაზრეებს ამ დრომდე პოლიცსაბჭოზე ოფიციალური მიწვევა არ მიუღიათ. Ასეთი არსებობის შემთხვევაში კი იგი აუცილებლად შეხვდება თანაპარტიელებს და საკუთარ პოზიციას დააფიქსირებს. Თუმცა უმჯობესი იქნება, თუ პოლიცსაბჭოს წევრების საკითხის განხილვის მიზნით თავად ეწვევიან აჭარას. Კოლეგების მოსაზრებებს ემიჩნება დეპუტატი ანზორ თხილაიშვილი, რომელიც უნდობლობის გამოცხადების მიზეს ვერ ხედავს. ცუდი წარმოდგენა ჰქონია დეპუტაციაზე ზოგადად, რომ თითქოს ჩვენ ვიღაც მართავს. Მე ასე ვფიქრობ, რომ აჭარის უმაღლეს საბჭოს ნებისმიერ დეპუტატი საკუთარი ხელწერის არის და საკუთარი შესაძლებლობების არის და ისინი კანონის ჩარჩოებს არ ცილდება არც ერთი. გამოითქვა ჩემი კოლეგებისაგან სურვილი, რომ იქნებ ჩამოგზანდნენ და აქ ადგილზე განვიხილოთ, თუ არ არის ცუდი წინადადება. Ამ ეტაპზე მე უნდობლობის საჭიროებას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ თუ ამდენი ფაქტი ან რაღაცა ჩემს კოლეგებს ჰქონდათ, მე როგორც კომისიის თავმჯდომარეს ეს უნდა მცოდნოდა და არა მარტო მე, და შეიძლებოდა ცოტა უფრო ადრე დაგვეწყო იმ მოთხოვნებისა და იმ პრეტენზიების წარდგენა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, რომელსაც ჩემი კოლეგები დღეს განაცხადებენ.